მოგესალმებით მეგობრებო. მოკლედ დღევანდელ ვიდეოს რაც შეეხება, გადავწყვიტე რომ გადამიღო BMW, რომელიც არის F1 520 დიზელი. მოკლედ რატომ გადავწყვიტე დიზელის გადაღება, იმიტომ რომ ჩავთვალე რომ საკმაოდ საინტერესო მანქანა არის, საქართველოსში ძალიან ბევრ ადამიანს არ ყავს, იმიტომ რომ შედარებით უფრო დიდ კუბატურიან მანქანებზე არის ქართული ხალხი, ნუ დამოკიდებული ასე ვთქვათ, და უფრო დიდ კუბატურიან მანქანები მოწონს და მინდა ანუ დღეს ეს მანქანა განვიხილო და შევაჯამო საერთო ჯამში ღირს თუ არა მანქანის შეძენა და რამდენად კარგი არის 2.0 დიზელის რავი კონკრეტულად აი ამ მოდელში, იმიტომ რომ თვითონ ეს მოდელი არის ძალიან ძიმე და მაინტერესებს თან სიარულს. ასე რომ მოდი დავიწყოთ. მოდით დავიწყოთ ვიზუალით, მეგობრებო. ამ მანქანაში რაც მომწონს არის ვიზუალი პირველ რიგში. ანუ ფარები, წინა შიტოკი, დისკები, ანუ ჩემი აზრით ყველაფერი ისე ნორმალურად და კარგად გამოიყურება, თუმცა ეს მანქანა არ არის რაღაც განსაკუთრებული პაკეტით და შესაბამისად პატრონმა ამ მანქანას შეუცვალა ბოდიქითი, შეუცვალა ბამპერები, შეუცვალა ეს გვერდითა კარნიზიც თუ არ ხდები, დისკების რაღაც თქმა უნდა. ანუ ვიყენია ამ მანქანაზე 19-იანი დისკები, რაც ჩემი აზრით უხდება და საკმაოდ ნორმალურად გამოიყურება, მომწონს აი ეს კარებზე ზოლი რო აქვს, ეს გაყოლება ძალიან კარგად გამოიყურება, სიმართლე რო გითხრათ. უბრალოდ ძალიან მაგრად მაინტერესებს თუ როგორ დადის ეს მანქანა, იმიტომ რომ 2.0 არის ძრავი და შესაბამისად წონას საკმაოდ დიდი აქვს. ხო, კიდევ რაღაც შესაძლებელია ამ მანქანას არის გამშვების სისტემა, რო ეს 2 წალი უმუშავებს, მაგრამ აპირებს რომ 4-ვე ამუშავოს პატრონმა. Ну დიზელის კოლობაზე საკმაოდ კარგი ხმა აქვს 2-საც. არ ვიცი განსაკუთრებული რა აქვს ახლა მანქანას გაკეთებული ისეთი, მაგრამ ну რაღაც თავისებური ხმა აქვს და მაგ ხმასაც აუცილებლად მოგესმენინებთ. Ну რა თქმა უნდა, არ გაგიკვირდებათ საქართველოს ახლა უფრო ისეთი დიდ კუბატურიანი მანქანები ყავთ, მაგრამ საკმაოდ ისეთი ნორმალური მანქანა არის რა. Რა ვიცი თქვენ რას ფიქრობთ, როგორ მოგწონდაბა, როგორ გამოიყურება? სამწუხარო არის მეგობრებო, რომ გადამღები არ მყავს და აი ესე მიწევს მანქანის გადაღება. Ну, რა ვიცი, სიმართლე რო გითხრათ, F1-ის დიდი ფანი მე პირადად არ ვარ, იმიტომ რომ რატომღაც მგონია, რომ ძალიან ისეთი ტვანქი მანქანა არის. მიუხედავად იმისა, ანუ მოარნაჟდომი დიდ კუბატურიან მანქანაზეც, ამაზე კონკრეტულად ამ მოდელზე და ისინი არის ძალიან რაღაც ისეთი მოუქნელი, მოუხერხებელი მანქანა ჩემი აზრით და კონკრეტულად ეს მოდელი რა სიამოვნებას მომაჯებს, არ ვიცი, იმიტომ რომ მოგეხსენებათ ამ მოდელს აქვს 2.0 დიზელის ძრავი და მოდით ახლა უკვე ჩავხედოთ ძრავსა. ამ მანქანის ძრავს რაც შეეხება, არის 2.0 ლიტრის მოცულობის ძრავი, გამოიმუშავებს 180 ცხენისძალას ქარხმულად და 380 ნიუტონმეტრს. რაც ამ მანქანისთვის თვლი რომ არანაირად არ არის საკმარისი და 100-მდე აჩქარება დაახლოებით 8 წამს ანტომებს. შესაბამისად, ვინმეს გასწრება თუ გინდათ, ანუ მსგავსი რაღაც უნდა გათვალოთ და ისე უნდა დაადგათ გასფეხი, რომ რაიმე იაღლში არ მოგივიდეთ რა. მოვინასწროთ მეგობრებო ინტერიერზე, მაგრამ სანამ ინტერიერზე გავამახვილებ ყურადღებას, მინდა გავამახვილო ყურადღება გადაცემათა კოლოფზე, რომელიც არის 8 სიჩქარიანი და საკმაოდ ეკონომიურს ხდის აი ამ მანქანას. Ну, მოდი ესე ვისაუბრებ, უმჯობესი იქნება. 100 კილომეტრზე დაახლოებით ნელაროია რო ტრასაზე უნდა რაღაც 6-7 ლიტრი, კალაქში უნდა დაახლოებით 10 ლიტრამდე, როგორც პატრონმა მითხრა, ესე უწოვს ეს მანქანა. ევროპაში პოპულარული ლიმიტი არის, რომ წინა ვიდეოში ვახსენე, როდესაც ყავს დიზელის ავტომობილი, გადასახადი არის ძალიან ცოტა შედარებით გზის გადასახადის და ანუ ასევე დაზღვევაც. და ანუ ხალხს ყავს, თან უპრობლემო არის რა შედარებით ბენზინთან, როგორც ესენი იძახიან. საქართველოსში მაგალითად პირიქით იძახიან, რომ ბენზინი უფრო პრობლემური არის რა.
ну амаханас гарбени აქვს დაახლოებით 220 კილომეტრი და რა ვიცი არაფერი არაწუხებს მშვენიერად გამოიყურება და თავის საქმეს ასე ვთქვათ ასრულებს რა ძალიან კარგად ხო ინტერიერს რაც შეეხება მოდი ახლა შემოატრიალებ კამერას და ინტერიერზეც დავიწყებ საუბარს ну საჭე საკმაოდ კარგად გამოიყურება საჭე აი ეს დაფაც მაჩვენებელიც ну საკმაოდ ნორმალური არის და არ არის რაღაც ისეთი ძალიან ბანძი ну გვაქვს ეკრანიც ესეთი არის სალონი ცოტა ჩვენ სკენარი მობრუნებული რასაც მივესალმები იმიტომ რომ ძღოლის კომფორტზე არის მას მანქანა გათვლილი და მე პირადად ძალიან მაგრად მომწონს სივრცე რა ვიცი მეტრა 90-92 ვარ და სივრცე მართლა ძალიან მაგარი არის და ანუ რა ვიცი თავს მართლა ძალიან კარგად გვზნობ სკამებს რაც შეეხება ძალიან ისეთი კარგი და კომფორტული სკამები არის ამ მანქანაში გვაქვს ტყავის სალონი თავისი ხის გაფორმებით ესეთი ღია ფერის სალონი არის და რა ვიცი ასე შავი ჭერით არის. მე პირადად არ მომწონს სიმართლე რომ გითხრათ, დიდად ღია ფერის სალონი, თუმცა, ну, ცუდად არ გამოიყურება რა. უბრალოდ ეს მანქანა რაღაც ძალიან ისეთი არის რა, ჩაჯმული არის. ალბათ არ უშ შესაბამისად პატრონი, მაგრამ რავი, რაც არის ეს არის რა, მოკლედ რა. ну, სიარულს რაც შეეხება, ძალიან მაგარი რბილი არის, მიუხედავად იმისა, რომ აი ამხელა 19-იან დისკებზე დგას მანქანა, აი არ მეგონა ეს რბილად თუ ივლიდა. აი ხა დავდივარ აქ ცოტა ისეთი ცუდი გზაც არის. მაგრამ აი ძალიან ძალიან კარგად დადის მანქანა, აი დგას რა ეთყობა. ძალიან ანუ არც ქანაობს მანქანა, არც აქეთი გი არიხრება ძალიან საკმაოდ ისეთი კარგი მანევრი აქვს. სიმართლე რომ გითხრათ, ახლა მე აქ ძალიან ელავატარებ, იმიტომ რომ პარკინგზე ვარ მაინც და შორს გზაზე ვერ გავდივარ ვინაიდან და რადგან არ მაქვს ამ მანქანაზე დაზღვევა და ცოტა რთულად არის აქ საქმე თუ არ ხარ 25 წლის დაზღვევას ანუ სხვის მანქანაზე არ შეგიძლიათ ან უნდა გქონდეს მთლიანი მართვისმოწმობა რაც მე ჯერჯერობით არ მაქვს ხო ანუ საერთო ჯამში რო გითხრათ ანუ ეხლა აქ ესე ვერ გავიგებ მაგრამ 2-0 ეხა ამანქანისთვის აიხა დავადგი გაზი, მაგრამ ვაიმე რა ძალიან ნელაჩქარდება ღმერთო ჩემო. ძალიან ნელაჩქარდება. ძალიან ნელაჩქარდება, მაგრამ ანუ 2-0 ეხა ამანქანისთვის არის რაღაც ძალიან დაბალი კუპატურა, მე ესე მგონია, იმიტომ რომ ძალიან ძიმე მანქანა არის და შესაბამისად ძალიან მკვდარზე ვინოკია ეს მანქანა ჩემო. მოკლედ რომ შევაჯამოთ, ნორმალური მანქანა არის, ცუდი მანქანა ნამდვილად არ არის. ყოველას რაც შეეხება, ვიყოლიებდი თუ არა, ესე დაბალი კუბატორით ამ მანქანას ნამდვილად არ ვიყოლიებდი, იმიტომ რომ ანუ ვერანაირად ვერ გაისწორებ ამ მანქანით. ნუ პოტენციურ მყიდველებს მინდა უთხრა, რომ ну ჩემი გადმოსახედიდან ეს მანქანა საერთოდ უნდა შეიძინო, მანქანისთვის არის ყველაფერი ძრავი და თუ რაღაც განსაკუთრებული ისეთი ნორმალური ძრავი მაინც არ აქვს და თუ რაღაც 3-5 ლიტრიანი ძრავი მაინც არ არის, ჩემი აზრით არ არის საკმარისი და მალე მოიბეზრებთ რა მანქანას რა. ასე რომ ჩვენი დღევანდელი ვიდეო მეგობრებო დასასრულს მიუახლოვდა. დავიწყე აი ამ ესეთი BMW-თი, მაგრამ შემიძლია კიდევ შემოგთავაზოთ რაღაც გარკვეული ისეთი მანქანები, რაც საქართველოსში ნაკლებად დადის. და თუ მოგეწონთ ეს ვიდეო და ლაიქეთ, გამოიწერეთ არხი და შეხვდებით მომავალში, აბა დროებით.